მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო და თქვენთვის გაიშლება ორი სახეობის ტარო. ერთი 78 კარის დასტა და მეორე რაიდერ ვეითი. ასე თაობაზე, ამ ვიდეოზე უკვე მაქვს ჩაწერილი, ოღონდაც იქ ოშო ძენ ტაროს შლი. ეს არის ოქტომბრისთვის პროგნოზი. და დღეს კი აი ამ ორი ტაროს დახმარებით მოგაწოდებთ ოქტომბრისთვის პროგნოზს. ნახოთ, როგორ ხედავს ოქტომბრის თვეს აი ეს ორი განსხვავებული ტარო. 78 კარის დასტა და ტარო რაიდერ ვეითი. დავიწყოთ კლასიკური ტაროთი. ოქტომბრისთვის პერსპექტივები, მოსალოდნელი სიტუაციები. ოქტომბერი 31-ით არის. ესე იგი, 3 დეკადად დავყოთ, მოდით ეს 31 დღე, ხო? პირველი 10 დღე, შუა 10 დღე და ბოლო 10 დღე. პირველი 10 დღე, პირველიდან 10 ოქტომბრის ჩათვლით. პირველიდან 10 ოქტომბრის ჩათვლით, ნახოთ როგორ ხედავს ტარო. პირველიდან 10 ოქტომბრის ჩათვლით. რა კარგი ინფორმაცია მოდის, ნახეთ, სამიანის კვერთხები ამოვიდა. თქვენი დასახული მიზანი. თქვენთვის უკვე აი ძალიან კარგად იცით რა გინდათ. ზოგ მაგალითად არ იცის რა უნდა. დაკარგულია, დაბნეულია, მაგრამ თქვენ იცით რაც გინდათ. და სადაც არის აი გადადგავთ ნაბიჯს და ისიც იცით, რომ თქვენთვის არის გარანტირებული წარმატება. Ну, რაღაცა კარგი რაღაცა. შეიძლება ვიზუალიზაციასაც ოცნებაშიც წარმოიდგენთ ხოლმე იმას, იმ მიღწევებს, რაც გაქვთ თქვენ ჩაფიქრებული. აი ამ რაღაცასთან დაკავშირებით. აი ესე, ჩემო კარგო, სამიანი კვერთხებია, კვერთხების სამიანი, უფრო სწორად. წითელი ფერი, ეს არის ენერგია, მიზანდასახულობა და რწმენა, რომ ისე იქნება ყველაფერი, როგორც თქვენ გინდათ. რაღაც აღჩენიათ, ნაბიჯი უნდა გადადგათ და წარმატებაშიც აღმოჩნდებით. ნახეთ შემდეგ რა ხდება. კი ბატონო, ნაბიჯის გადადგმა ჩანს, მაგრამ ცოტა ემოციებთან არის დაკავშირებული ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ემოციების გარეშე ის ამბავი, რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული, უბრალოდ არ გამოვა. ემოციების გარეშე. თქვენი ამაღლებული ემოციები ჩანს, თქვენი მიზანდასახულობა ჩანს, რომ იცით ეს არის ნამდვილი თქვენი და სხვა გამოსავალი არა გაქვთ, ეს არის თქვენი გასაკეთებელი. და რომ სხვა ვერ გააკეთებს ამას, იმიტომ რომ თქვენ გეკუთვნით. და მე ვფიქრობ, რომ ეს თქვენ ხართ. Ну თუ მამაკაც ვესაუბრები, მაშინ მამაკაცებო, ეს არის თქვენი რჩეული ქალი, მაგრამ თუ ქალბატონს ვესაუბრები, თვითონ თქვენ ხართ ეს ქალბატონი. ჭკვიანი, გონიერი დიპლომატი. აი ეს დიპლომატიური მიდგომა შეგიძლიათ პიროვნებასთან. კარგით, გარდა ამისა, ესე იგი, როგორ ხედავს, აბა როგორ ხედავს? პირველიდან 10 ოქტომბრის ჩათვლით რა კარები გაიხსნება თქვენთვის? ნახოთ. რა კარები გაიხსნება თქვენთვის პირველიდან 10 ოქტომბრის ჩათვლით? პირველიდან 10 ოქტომბრის ჩათვლით. ნახოთ, როგორ ჩანხართ. ორიანის კვერთხებია. ორიანის კვერთხები. ესე იგი, ნახეთ რა ხდება. პირველიდან 10 ოქტომბრის ჩათვლით ჩანს თქვენი ნაბიჯები და ეს ნაბიჯები ანუ რაც გადაწყვეტთ, თქვენ უნდა გადადგათ ნაბიჯები, ხო? მანამდე აი ამ გადაწყვეტილებას წინ უძღოდა დიდი ორჭოფობა. აბა რა ვქნა, გადავდგა ნაბიჯი თუ არ გადავდგა? გადავდგა ნაბიჯი თუ არ გადავდგა და ასე შემდეგ. იმდენად რომ თქვენ ნერვიულობდი კიდევაც, ნერვიულობდით კიდევაც. ეს არის ძალიან ისეთი სიტუაცია, რომელიც თქვენში იყო დიდი ხანი, აი თვეები, შეიძლება წლებიც. არ გასვენებდათ.
სანამ არ განახორციელებთ, გესმით, არ გასვენებთ. ეს არის თქვენი გასაკეთებელი. თქვენი ფიქრები ამ საკითხთან დაკავშირებით. პირდაპირ აისახება თქვენს ემოციებზე. აი ძალიან, როგორ გითხრათ, გდრგუნავდათ, იცით, აი ეს ამბავი, რაშიც უნდა შედგათ ფეხი. ეს არის თქვენი გასაკეთებელი. და მოვიდა აგრეთვე 15 არგანი დემონი. ხომ არ ფიქრობთ შემთხვევით, რომ გადაჭარბებით ხართ თქვენ, გადაჭარბებულად ხართ თქვენ დამოკიდებული აი ამ თქვენს რაღაცა მიზანზე. ჩაციკლული, ასე ვთქვათ. ჩაციკლული. მოდით შევეკითხოთ აბა ტაროს. თქვენი აი ეს მიზანი, თქვენი ახირება თუ რა არის, თუ აუცილებლობა. აბა ნახოთ, თქვენი ახირება, ეს თქვენი მიზანი თუ უბრალოდ აუცილებლობა. ახირება თუ აუცილებლობა, ნახოთ. ახირება, იცით რატო? რატო დავასვენი, იცით? აქ ამოვიდა ხუთიანის მონეტები. ეს არის სიტუაცია, როცა ისე კარგად არ მიდის საქმე, როგორც თქვენ გინდათ. ამიტომ თქვენ გადაწყვიტეთ, რომ ასე ვთქვათ, შტურმით გაარღვიოთ რაღაც აი ეს თქვენი ბარიერი, რაც არსებობს. და თქვენ დასახული გაქვთ მიზნად, რომ არა, რადაც არ უნდა დაგიჯდეთ, თქვენ უნდა მიაღწიოთ თქვენს ჩანაფიქრს. აქ ესეთი სიტუაცია. და სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ დემონურად ხართ შეპყრობილი თქვენ აი ამ რაღაცას საკითხით, გესმით? თითქოს რაღაცა კარნახობთ, რომ აუცილებლად უნდა გაიმარჯვოთ თქვენ ამ საკითხში. ვნახოთ, რას მოგიტანთ ეს ნაბიჯები, რომელსაც თქვენ ფიქრობთ, რომ გამარჯვებას მოგიტანთ. აბა ვნახოთ, რას მოგიტანთ. ტაფშენ დაგვჭირდება ისევ 78 კარის დასტა. რა კარი გაიხსნება თქვენთვის? მაშინ, როცა თქვენ ნაბიჯს გადადგამთ აი ამ გამარჯვებისთვის, ბრძოლისთვის. ნახოთ, რას მიიღებთ. რისკზე მიდიხართ. ეს არის ნამდვილი რისკი. აქ ჩანს ორიანის, ხმლების ორიანი ჩანს. თქვენ აღმოჩნდებით აი ამ სიტუაციაში, ძალიან ისეთი არჩევანის წინაშე დადგებით. არჩევანის წინაშე, რომელ არჩევანშიც უბრალოდ დაიკარგებით, იცით, ვერ გააკეთებთ, აი დაიბნევით. ეს ნაბიჯი გადადგა, ეს არ გაწყობთ. ის ნაბიჯი გადადგა, ისიც რისკის შემცველია. რა ქნათ, როგორ მოიქცეთ? ნუ რაღაც აი ესეთი სიტუაცია. ნახოთ გამოსავალი. გამოსავალი ამ სიტუაციიდან. ეს 10 დღე არ არის საკმარისი. გადავიდეთ თვის მეორე დეკადაში. 10-დან 20 ოქტომბრის ჩათვლით. ნახოთ. 10-დან 20 ოქტომბრის ჩათვლით. უბრალოდ იმდენი რაღაცები ხდება, რომ ამას, ამ მოვლენებს, ამ სიტუაციებს არ ეყოფა მარტო 10 დღე. შეიძლება მთელი თვეც მოიცვას. აბა ნახოთ ერთი. თქვენი გადაწყვეტილება. აქ შუარიცხვები უფრო ნათელი ენერგიებით იქნება. აღსანიშნავი შუარიცხვები, ოქტომბრის შუარიცხვები. ანუ ნახეთ, რა ხდება ოქტომბრის დასაწყისი რიცხვები, პირველიდან 10 ოქტომბრის ჩათვლით. ჩანხართ რაღაცა მღელვარებაში, ბრძოლა, ნაბიჯების გადადგმა, თქვენი სურვილის მიღწევისთვის, რაღაცნაირად ფიქრი და ასე ვთქვათ, ჩანდა დემონის ზეგავლენის ქვეშ ყოფნა, აგრეთვე გაუკვლობაში ყოფნა. და თვის შუა რიცხვებში კი უკვე გამონათება ჩანს, ხედავთ? უკვე გამონათება. აქ ჩანს პერსპექტივები. რვიანის კვერთხები ამოვიდა. გადასარევია, ამას შეხედეთ, უკვე იმპერატორია. რაღაც იცვლება რადიკალურად, აი პალასა იცვლება, გესმით? რვიანის კვერთხები, იმპერატორი. ნახოთ, იმპერატორი, ეს არის გაძლიერება. სიძლიერე. გადასარევია, ნახეთ, შეხედეთ. თქვენი შეხვედრა ჩანს რაღაც სიტუაციასთან, ან პიროვნებასთან. ან სიტუაცია
სიტუაციაში აღმოჩნდებით, ისეთ სიტუაციაში, რომელშიც თავს აი ძალიან ლიდერულად ეგრძნობთ, რომ იტყვით, რომ ეს ჩემი სიტუაცია, გესმით? რაღაც აი თქვენ წაიყვანთ პარაც, ხო გესმით? ან და კიდევ მესამე მნიშვნელობითაც შეიძლება განვიხილოთ აი ეს არკანი, რომ უბრალოდ ოქტომბრის შუა რიცხვებში 10-დან 20 ოქტომბრამდე თქვენ გექნებათ საინტერესო შეხვედრა, საინტერესო გაცნობა, ну აი ამ პიროვნებასთან, რომელიც აი ასე დიდი ინტერესით მოაგელვებს, ასე ვთქვათ, ცხენს. Ну მოდის თქვენკენ. ვნახოთ ახლა თვის ბოლო რიცხვები, ხო? თვის ბოლო რიცხვები, ეს არის 20-დან 31 ოქტომბრის ჩათვლით, ნახოთ. 20 ოქტომბრის, ისა 20 ოქტომბრიდან 20 ოქტომბრიდან 31 ოქტომბრის ჩათვლით, ნახოთ. 20 ოქტომბრიდან 31 ოქტომბრის ჩათვლით ჩანხართ ისევ და ისევ რაღაცა გაურკვევლობაში ხართ, ნაბიჯის გადადგმა გსურთ და ვერ გაგიბედიათ, ვერ გადაგიწყვეტიათ. ემოციები, ემოციები, ემოციები. რა არის ეს ასეთი გაორება კი არა და გაუბედაობა. ასეთი გაუბედაობა რა არის? ვერ ბედავთ, არა და თქვენი სიტუაცია, შემოკარგო, თქვენია, თქვენი ეს სიტუაცია. გაბედეთ, იმიტომ რომ თითქმის უკვე მიღწეული გაქვთ აი აქ თქვენ ჩანაფიქრში, ჩანაფიქრი აი ამ სიტუაციაში, რომელშიც ფიქრობთ, რომ აი ჩემი ადგილი არ არის, უგანდრო დაუბრუნდე, რა იქნება, როგორ იქნება. უნდა დაბრუნდეთ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ნახეთ რა ხდება. თქვენ თუ არ დაბრუნდებით ამ სიტუაციაში, მაშინ სხვა დაიკავებს აი ამ თქვენს ადგილს ამ სიტუაციაში, გესმით? ამიტომ თქვენ უნდა იმოქმედოთ. არავინ არ გამოგაგდებ თქვენ ამ სიტუაციიდან, იმიტომ რომ თქვენია, თქვენი შექმნილია ეს სიტუაცია. მოდით ნახოთ ახლა 20-დან 31 ოქტომბრის ჩათვლით, როგორ ხედავთ? 78 არის დარო. როგორ ხედავთ თქვენ და აი ამ დღეებს, თვის ბოლო დღეებს? კარგი განწყობა. რაღაცაზე ნერვიულობთ. რაღაცაზე ნერვიულობთ, მაგრამ ნუ გეშინიათ, ყველაფერი კარგად არ არის სანერვიულო. არ არის ეს სანერვიულო, არა. არც ეს არ არის სანერვიულო, მაგრამ რაღაცა გახევინებთ უკან ფეხს, იცით, ნაბიჯს, რომ წინ ვერ დგავთ. თითქოს რაღაცა მწარე გამოცდილება, რომელიც არ გაძლევთ საშუალებას და გიტრიალებთ სულ თავში, რომ აი ეხლა ფეხი რო გადადგა, ნაბიჯი რო გადადგა, ამ სიტუაციაში რო დაბრუნდე, ეზე მოხდება, ეზე მოხდება, ეზე მოხდება, გიტრიალებთ თავში. არაფერიც არ მოხდება. ნახოთ თქვენ თუ გელოდებათ ვინმე იმ სიტუაციაში, ნახოთ. თუ ვინმე გელოდებათ, აბა შევეკითხოთ ერთი, ვინმე თუ არის იმ სიტუაციაში. აი აქ, ნახეთ. აი აქ ამ სიტუაციაში ვინმე თუ გელოდებათ. თუ ვინმე გელოდებათ, მაშინ პრობლემა აღარ არის. მაშინ თავისუფლად გადადგავთ ნაბიჯს, მაგრამ თუ თქვენი ნაბიჯის გადადგმა გამოიწვევს დებორ, ჩხუბს, უკან გამოგდებას, ლანძღას, გინებას, მაშინ რა თქმა უნდა ნაბიჯს არ გადადგავთ, გესმით? ვინმე თუ გელოდებათ, აბა ნახოთ. ეს სიტუაცია არის დაპაუზებული სიტუაცია, ძალიან ცუდად დაპაუზებული, სხვათა შორის გულის ტკივილიანი და დაპაუზებით. თქვენ გელოდებათ კი ბატონო, გელოდებათ თქვენ ვიღაც. არ არის გამორიცხული, რომ ქალბატონი და ბავშვი იყვნენ. მაშინ გამოდის, რომ ეს გაშლა მამაკაცებისთვის არის. მაგრამ თუ ქალები მომისმენენ, მაშინ პირიქით მათი პარტნიორი მამაკაცი იქნება, გესმით? მამაკაცი და ბავშვი მაშინ, აი ესე ვთქვათ. და როგორც საჩუქარი, ისე უნდა მიიღოთ აი ეს ყველაფერი. ესე იგი ხვდებით, ხო, ორივე სქესისთვის არის ეს გაშლა. როგორც ქალბატონებისთვის, ისე მამაკაცებისთვის. ის თქვენ გელოდებათ. ის პიროვნება, შეიძლება როგორც პიროვნება ისე განვიხილოთ, შეიძლება როგორც სიტუაცია ისე განვიხილოთ, სიტუაცია, რომელიც უთქვენოდ ვერ არის. უთქვენოდ. თქვენ ხართ საჭირო, თქვენი ჩართულობაა საჭირო, ხო გესმით? ამ სიტუაციაში. აი ეს არის ჩემო კარგებო. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, ჩვენ განვიხილეთ ოქტომბრის თვე და
როგორც პირადზე ვისაუბრე, არა, ესე არ მაყოფილებს მე. ოქტომბრის თვეში ფინანსებიც უნდა იყოს. აბა ვნახოთ ფინანსები ოქტომბრის თვეში. ნახოთ რა კარები, რა კარი გაიხსნება თქვენთვის. რა კარი გაიხსნება ფინანსური თვალსაზრისით. მაინტერესებს ერთი და ბევრს აინტერესებს, იმიტომ რომ წერილები შემოდის. ფინანსური თვალსაზრისით ოქტომბრის თვეში. როგორი თვე იქნება ოქტომბრის თვე ფინანსური თვალსაზრისით? Ну, ღელავთ, ну, რაფერზე, თუ ეხლა გაჩერებულია სიტუაცია. Ну, გავიწყდებათ, რომ ეხლა ხანს დამთავრდა ზაფხული და ზაფხული საერთოდ მდარი სეზონია, ისევე როგორც ზამთარზე ამბობენ ხოლმე, მაგრამ ზაფხულში უფრო მეტად. ეს არის მდარი სეზონი და სექტემბერში უკვე იწყება ხოლმე ბიზნესის გამოცოცხლება. აი, ასეც არის. ნელ-ნელა დაიქოქება საქმე და ფორტუნა ბედის ბორბალიც სათქვენოდ ვერ გამოჩნდა. ათიანის მონეტები ჩანს. ათიანის მონეტები თქვენს გვერდით. აი ეს პიროვნება, რომელიც გვერდით არ გიდგათ და განერვიულებთ ბედნიერების მოცემის ნაცვლად და სიხარულის ნაცვლად. ეს პიროვნება, მინდა გითხრათ, ამ პიროვნებას გაერიდეთ, იმიტომ რომ იცით, თქვენთვის ტვირთია, სანერვიულოა თქვენთვის. გაერიდეთ ამ პიროვნებას, ან დაუსვით საკითხი, რომ ასე გაგრძელება აღარ შეიძლება. გამართლება, კი ბატონო. ეს პიროვნება კარგად გრძნობს თავს თქვენ ცხოვრებაში. საუბრობ მე ოქტომბრის თვეზე. ოქტომბრის თვეში საერთოდ არ გამოჩენილა თქვენი პირადი საკითხები. აი ახლა გამოჩნდა. ოქტომბრის თვეში ჩანს პიროვნება თქვენს გვერდით, რომელსაც ცოტა არ იყოს უნდა დაეხსნათ. თუ გამოსწორდება, ხო კარგი, მაგრამ თუ არ გამოსწორდა, უნდა დაეხსნათ. აი აქ თქვენ ჩანხართ, რომ ნულიდან იწყებთ ცხოვრებას, რომ ახალი გვერდიდან, ახალი ფურცლიდან იწყებთ ცხოვრებას. ეს არის კვერთხების დედოფალი, გამარჯვებული, ჭკვიანი, დიპლომატი. თქვენ ხართ ეს, თქვენ. ნურაფრის ნუ გეშინიათ, ნურაფრის იყავით მტკიცე. თქვენ იცით თქვენი საქმე, აი სიტუაცია, რომელშიც იმყოფებით, ცოტა არ იყოს გასასუფთავებელია ენერგეტიკული თვალსაზრისით. ვარსკვლავები, ღვთისმადლი მოდის, ღვთისშეწევნა მოდის, უნივერსალური ენერგია, რეიკის ენერგია. ეს არის ღვთისმადლი, ღვთისმადლი, სადაც მიდის, იქ იწმინდება ეს ბიოველი და ეს ენერგეტიკული არხები და ასე შემდეგ. იყავით სიყვარულში და შემოუშვით აი ეს ბედნიერება თქვენთან. კი ბატონო, ეს არც ისე მოკლე პერიოდში ეს არ იქნება, ყველაფერი თავის დროზე იქნება. მოგიწევთ ცოტა მოცდა, მაგრამ ღირს, თქვენ გაიმარჯვებთ. რვიანის მონეტები ჩანს. რვიანის მონეტები, ეს არის, აი ნახეთ, საჩუქარი. რვიანის მონეტები საერთოდ ეს არის გამარჯვება რაღაცა საკითხში, გამარჯვება და უფრო ხშირად ფინანსურ საკითხებში. და არ არის გამორიცხული, რომ თქვენს გვერდით იყოს პარტნიორი, მამაკაცი, რომელიც ცოტა იყოს პასიურობს. აი ნახეთ, საჩუქრით ხელში მოდის პიროვნება თქვენს გასახარად. აი ესე რაღაცა გაგახარებთ, რაღაცა კარგი ინფორმაცია მოდის. აი ესეც. ეს არის ქალბატონი, რომელიც ერთი წამით, ეს არის ქალბატონი, რომელიც ელოდება წარმატების დადგომას თავის ცხოვრებაში, გესმით? და ეს აუცილებლად დადგება. მართალია დრო არის საჭირო, მაგრამ აუცილებლად დადგება. პიროვნება, რომელიც ცდილობს თქვენ ცხოვრებაში შემორღვევას, კარების შემორღვევას. აი ეს არის, აი ეს პიროვნება. როგორც ეტყობა, გადიხართ თქვენ მისი ცხოვრებიდან, მაგრამ შემოსვლა უნდა. შემოსვლა უნდა, ლამის შემოანგრიოს კარები. მერე რა, თქვენი ნება თუ არ იქნება, არ შემოვა. აქ დიდი ნებისყოფა გმართებთ. შეიძლება თქვენ ატეხოთ ერთი ამბავი, პოლიციას დაუძახოთ, ისა ესა, მომაშორეთ, ისა ესა, მაგრამ რომ დაელაპარაკოთ ამ ადამიანს, უფრო მალე ჩაცხრება და უფრო მალე დაწყნარდება. აი ასეთი სიჯიუტით, ასეთი კარების ჩარაზვით ის კიდევ უფრო მეტად გამძაფრდება. შეიძლება გაბოროთ ეს გესმით,
აი ესე რაც ყოფილ შეყარებულებს ემართებათ. ექვსიანის თასები, ეს არის ემოციები, ეს არის დიდი სიყვარული, რომელიც წარსულში გადადის. წარსულში გადადის და ბოლოს შევეკითხოთ აბა, თქვენი ბედნიერება, თქვენი და იმ მამაკაცის ბედნიერება, ვისაც შლით ახლა ტაროს. ნახეთ, შეყვარებულები, ეს ხართ თქვენ, მაგრამ მე მაინტერესებს ეს მესამე პიროვნება ვინ არის? მესამე პიროვნება სავარაუდოდ არის მშობელი. კი ბატონო, მშობელია, მშობელი დედა, რომელსაც უხარია სხვათაშორის ეს ურთიერთობა. აი ესე, ესეთი სიტუაცია მოვიდა შემოკარგებო. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ ესეთი საჯარო გაშლები და ზოგჯერ პირდაპირი ჩართვებიც. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, ვისაც სურს, რომ აი გაიგოს თავის პირად საკითხებში რა ხდება ფინანსური თვალსაზრისით, ოჯახში, ჯანმრთელობის მხრივ და ასე შემდეგ, შვილებზე, ქმარზე, ყველაფერზე, პასუხს მიიღებთ ყველაფერზე, ყველაფერთან დაკავშირებით. ასეთი ინფორმაცია ფასიანია და დანარჩენს პირადად მოგახსენებთ. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლია დარეკოთ. ტელეფონის ნომერზე 599-577-343. დარეკეთ და მიმესიჯეთ. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი ოქტომბრის თვე ყოფილიყოს თქვენთვის შემოკარგებო, ბედნიერების მომტანი. ღვთისმადლი და მომავალ შეხვედრამდე. მეტი სხვა რა უნდა გითხრათ, როცა ღვთისმადლია, იქ უკვე ყველაფერი ლაგდება, ყველაფერი. ასე რომ გახსოვდეთ, მადლობა უთხარით ყველაფრისთვის, სამყაროს, უფალს, ღმერთს, როგორც გინდათ, რანაირი ფორმითაც გინდათ, უთხარით მადლობა, რომ უფრო მეტი მადლი შემოვიდეს და უფრო მეტად იყოთ დაცული. მოკლედ, აი ამისი თქვა მინდოდა. მომავალ შეხვედრამდე.